ახლა როცა ამ სტრიქონს წერ, შუაღამე იწვის, დნება. სიოს სარკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება. თვარით ნაფენს არემარე ვერ იცილებს ვერცხლის საბანს, სიო არხევს და ატოკებს ჩემს სარკმლის წინ იასამანს. ცამ ტრედისფერ ლურჯ სვეტებით, ისე არის დასერილი, ისე არის სავსე გრძნობით ვით რითმებით ეს წერილი. საიდუმლო შუქით არე ისე არის შესუდრული, ისე სავსე უხგრძნობებით ვით ამღამეს ჩემი გული. დიდი ხნიდან საიდუმლოს მე ღრმად გულში დავატარებ. არ ვუმჟღავნებ ქვეყნად, არ ვისნი ავსაც კი არ ვაკარებ. რა იციან მეგობრებმა, თუ რა ნაღველს იტევს გული, ან რა არის მის სიღრმეში საუკუნოდ შენახული. ვერ მომპარავს ბნელ გულის ფიქრს, წუთი წუთზე უამესი. საიდუმლოს ვერ მომტაცებს ქალის ხვევნა და ალერსი, ვერც ძილის დროს ნაზი ოხრა და ვერც თასი ღვინით სავსე ვერ წამართმევს მას, რაც გულის ბნელ სიღრმეში მოათავსე. ხოლო თხამენ უძილობის დროს სარკმელში მოკამკამე მიცის ჩემი საიდუმლო. ყველა იცის თეთრ მაღამემ, იცის როგორ დავრჩი ობლად, როგორ ვევნე და ვეწამე. ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე, მე და ხამე, მე და ხამე. დიდი მადლობა.